მოგესალმებით. რა ხდება სამცხე-ჯავახეთში, რაც გეხებათ თქვენ და აუცილებლად უნდა იცოდეთ. ეს არის გადაცემა TOK News სამცხე-ჯავახეთი, თქვენთვის ეთერში მუშაობ მე ინგა ირიციანი. მოდით ნახოთ თუ რა ხდებოდა ჩვენს რეგიონში მთავარი მოკლედ დღის ბოლოს. CSKO-ს წინასწარი მონაცემებით თვითმმართველობის არჩევნების მეორე ტურში მერობის კანდიდატებიდან ოპოზიციის მხრიდან ერთმა კანდიდატმა გაიმარჯვა, ხოლო დანარჩენ 19-ში ხმათა უმრავლესობით ქართული ოცნების წარმომადგენელმა. შედეგები მალევე გააპროტესტა ოპოზიციამ, სხვადასხვა ტიპის ხელშეშლაზე საუბრობენ დამკვირვებელი ორგანიზაციებით. საკუთარი შეფასება ცოტა ხნის წინ გამოაქვეყნა ამერიკის საელჩომ. განცხადების სრული ტექსტი ნახეთ ჩვენს ვებგვერდზე TOK.TV/G. სავარაუდო მოსყიდვა, ამომრჩევლებზე ზეწოლა, ძალადობა, 100 მეტრის დისტანციის დარღვევა აგიტაციისას, ჟურნალისტებსა და დამკვირვებლების მიმართ საქმიანობაში ხელშეშლა. ამ გარემოებებზე ამახვილებს ყურადღებას საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელი ჩვენთან საუბრისას. არჩევნების მეორე ტურს ორგანიზაციიდან 250-მდე დამკვირვებელი და 30 მობილური ჯგუფები აკვირდებოდა. ლევან ნატრაშვილი გვეუბნება, რომ მათმა დამკვირვებლებმა 150-მდე დარღვევა გამოავლინეს, რომელთაგან 23-ზე საჭივარი დაიწერა. მთლიანობაში ამ ფაქტებიდან, ამ დარღვევებზე დაყრდნობით და ასევე ჩვენ მოგეხსენებათ, რომ წინასაარჩევნო პერიოდსაც ვუწევდით ამ მონიტორინგს, პირველი ივნისიდან ქონდა დაწყებული და შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი წინასაარჩევნო პერიოდსა და არჩევნების დღეს გამოვლენილ დარღვევებსა და პრობლემულ ტენდენციებს ჩვენი აზრით მნიშვნელოვანი გავლენა შეიძლება მოეხდინა ამორჩეულის ნების და თავისუფალი გამოვლენის, ასევე არჩევნების საბოლოო შედეგებზე, განსაკუთრებით იმ ოლქებში, სადაც მცირე იყო სხვაობა გამარჯვებულსა და დამარცხებულს შორის. ძალიან აქტიურები იყვნენ ქართული ოცნების მხარდაჭერები და შესაბამისად არჩევნებზე წაისახა. ასე აფასებს სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორის მოადგილე ზურა ხაჩიძე არჩევნების მეორე ტურს, რომელმაც არჩევნების შედეგები ცეკვით აღნიშნა. 29 ოქტომბერს ზურა ხაჩიძემ სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა ვიდეო და დაწერა, რომ 30 ოქტომბერს სწორედ ისე იცეკვებდა, როგორც ეს ვიდეოში იყო. მან ეს დაპირება შეასრულა. საქართველოში კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინაციის მსურველთა რაოდენობა იკლებს. ამასთან ოფიციალური მონაცემებით საქართველოში COVID დადასტურებული შემთხვევები და გარდაცვალების მაჩვენებელი მაღალია. ვაქცინაციის მსურველთა რაოდენობა დაბალია სამცხე-ჯავახეთშიც. სამოქალაქო აქტივისტი ტიგრან ტარზიანი, რომელიც ჯავახეთში ცხოვრობს, გვეუბნება, რომ მოსახლეობაში ფართოდაა გავრცელებული ყალბი ცნობები და არასწორი ინფორმაცია ვაქცინაციის შესახებ, რაც თავის მხრივ ეპიდემიოლოგიურ ვითარებაზეც ახდენს გავლენას. ჩემს სოფელში 2 თუ 3 კვირის წინ მთელი სოფელი იყო ინიფიცირებული ამ COVID-19-ით. მაგრამ იცით რას ამბობენ, რომ ეს არის ჩვეულებრივი გრიპი რა და ამისთვის რაღაცა მიმართვა. მე ნახეს, რომ რაღაცა 7 დღის მერე, 8 დღის მერე, რომ ეს გრიპი შეინარჩუნა და უფრო მძიმე ვითარებაში იყვნენ. თითოეულ ჩემი თანასოფლელი წამლებზე იხდა სადღაც 300-დან 500 ლარამდე. ხო, ეს ძალიან კარგი, ასე თქვა, არგუმენტია, რომ ამ არგუმენტი აღო და დაიწყო მუშაობა ხალხზე. ეხლა ყველა ფიქრობს ვაქცინაციაზე, ჩემი სოფელი პატარა სოფელია, მაგრამ ეხლა ყველა ფიქრობს ვაქცინაციაზე. მე ვიღავე აცრილი და ჩემ ოჯახშიც იყო COVID ინფიცირებული და მე საერთოდ არაფერი არ შემხდა. რაც შეეხება COVID სტატისტიკას, ოფიციალური მონაცემებით გასული 24 საათის განმავლობაში საქართველოში კორონავირუსის საწინააღმდეგო აცრა კიდევ 1402 ადამიანმა გაიკეთა, მათგან 35 სამცხე-ჯავახეთშია. რაც შეეხება COVID ინფიცირებულების რაოდენობას, ოფიციალური მონაცემებით გასული დღე-ღამის განმავლობაში საქართველოში კორონავირუსი დაუდასტურდა კიდევ 2141 პირს, მათგან 40 სამცხე-ჯავახეთში. სკოლის ლაბორატორია, ახალგაზრდული სივრცე და სკვერი ჯავახეთში. მცხოვრებმა ახალგაზრდებმა სათემო ორგანიზაციები ჩამოაყალიბეს და საკუთარ სოფლებში პრობლემების მოგვარება დაიწყეს, რაშიც ასოციაცია ტოლერანტი ეხმარება. პროექტი უკვე 1 წელია, რაც ხორციელდება და 29 ოქტომბერს შემაჯამებელი ღონისძიებით დაიხურა. პროექტის ფარგლებში ჯავახეთის 6 ცენტრისგან მოწყვეტილ სოფლებში ადგილობრივებმა ახალგაზრდებმა 6 სათემო ორგანიზაცია დააარსეს, რომლებიც ადვოკატირების საშუალებით თემში
არსებული პრობლემების მოგვარებას შეეცდებიან. თვითონ ახალქალაქში და ნინოწმინდაში, როგორც ცენტრებში, არის რა თქმა უნდა არასამთავრობო სექტორი საკმაოდ კარგად ჩამოყალიბებული, მაგრამ შორ სოფლებში ეს პრობლემა აქვთ მათ. ამიტომაც ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ამ სოფლებს დავხმარებოდით და როგორც ხედავთ, ახალგაზრდებმა გაიარეს ძალიან ბევრი ტრენინგები, ჩვენ მათ შეუძინოთ ბიბლიოთეკები, დღეს უნდა გადავცეთ, აქ არის წარმოდგენილი და უამრავი მასალა, რომელიც მათ ჭირდებათ მომავალი სათემო ორგანიზაციის მუშაობისათვის და ასევე ისინი მალე დაიწყებენ ადვოკატირების პროცესებს თავიანთი სოფლების პრობლემების მოსაგვარებლად. ეხლა კი ტრადიციულად გიტოვებთ სტუდია ვაშინგტონს მეტი და დეტალური ინფორმაციისთვის ეწვიეთ ჩვენს ვებგვერდს doc.tv და Facebook გვერდს doc.tv. გმადლობთ რომ გვიყურებთ. ხვალამდე. გამარჯობა, თქვენ უყურებთ სტუდია ვაშინგტონს, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ პროექტს. ამერიკის დედაქალაქიდან დღეს მე, მარია მუგრეხელიძე ვიმუშავებ. გიყვებით ამერიკასა და მსოფლიოში მიმდინარე მნიშვნელოვანი ამბების შესახებ. მანქანების საყოფაცხოვრებო ტექნიკის თუ ტანისამოსის გლობალური იმპორტი მწვავე კრიზისის წინაშეა. ეს კი იმას ნიშნავს, რომ დიდი ალბათობით ფასები ამ პროდუქტებზე გაიზრდება. პოლ ბენდერი ერთ-ერთი კომპანიის დამფუძნებელია, სადაც სამაგიდო თამაშებს აწარმოებენ და ყიდიან. ბენდერი ამბობს, რომ 2020 წელი ლოკდაუნის გამო მისთვის მომგებიანი იყო. ყველას სურდა სამაგიდო თამაშების ყიდვა, თუმცა ახლა ის გამოწვევის წინაშე დგას. სამაგიდო თამაშების ნაწილი, რომელსაც ის ყიდის, ჩინეთში იწარმოება, რაც ახლანდელი კრიზისის გამო მის ბიზნესს აფერხებს. If we're going to get a 40-foot cargo container. თუ ერთი წლის წინ კონტეინერის ჩამოტანა პეკინიდან სენტ-ლუისამდე $6,000 გვიჯდებოდა და მის ჩამოტანას 4-დან 6 კვირამდე პერიოდი სჭირდებოდა. ახლა იგივე კონტეინერის ჩამოტანა $25,000 გვიჯდება და ის რამდენიმე თვის განმავლობაში არ ჩამოდის. ბენდერი ამბობს, რომ მასალების ჩამოტანის გაზრდილი ფასები მასაც აიძულებს, რომ საბოლოო პროდუქტებზე ფასები გაზარდოს. მის მსგავსად იგივე გადაწყვეტილების მიღება უწევთ სხვა ბიზნესებსაც. ექსპერტები ამბობენ, რომ იმპორტის მაღალი ფასი ჩინეთში ტვირთის კონტეინერების დეფიციტით არის განპირობებული. ზოგიერთი ჩინური კონტეინერი ამერიკისა და სხვა პორტებში თვეობით ელოდება დაცლას. პრობლემა ისაა, რომ არ გვყავს სატვირთოების საკმარისი მძღოლები. რატომ მოხდა ასე? იმიტომ რომ გასულ წელს ბიზნესები არ მუშაობდა და ყველა ამაზონში გადავიდა სამუშაოდ. ახლა კი მათ უკან დაბრუნება აღარ უნდათ. ამიტომ სიტუაცია ძალიან რთულადაა. პრობლემის კიდევ ერთ-ერთი მიზეზი აზიაში ქარხნების დახურვაა. მოთხოვნა იზრდება, მაგრამ მიწოდება შემცირდა. ამის მიზეზი აზიაში ვაქცინაციის პროცესია. ვაქცინები არაა ხელმისაწვდომი მალაიზიაში, ვიეტნამში და ჩინეთში. უბრალოდ საკმარისი არ აქვთ. დელტა ვარიანტის გავრცელების და კოვიდის ახალი შემთხვევების პირობებში მათ უწევთ კარანტინის გავლა და შედეგად ქარხნების ნაწილი იხურება. ბიზნესების ნაწილი ტრანსპორტის ალტერნატიულ მეთოდსაც განიხილავს, თუმცა ექსპერტები ამბობენ, რომ არც ეს ჭრის პრობლემას. ზოგიერთი კომპანია ტვირთის საჰაერო გზით ჩამოტანაზე ფიქრობს, რაც უფრო სწრაფია, თუმცა ასევე გაცილებით ძვირი. ეს შეუძლებელი მგონია, რადგან ესეც ძალიან გაზრდის ფასებს. ამერიკაში სადღესასწაულო სეზონი ახლოვდება, ექსპერტები კი ამბობენ, რომ მოსახლეობას გაძვირებული ფასები და ნაკლები არჩევანი ელოდება მაღაზიებში. ოქტომბერი ამერიკაში გოგრების მოსავლის, აღების და მათი ბაზრობებზე გამოფენის სეზონია. ქვეყანაში ჰელოუინის სიმბოლოდ ქცეული გოგრების საყიდლად მოსახლეობა ყველა შტატში, ადგილობრივ ფერმებში ან ბაზრობებზე მიდის. ჰელოუინს ამერიკელები ყოველი წლის 31 ოქტომბერს ზეიმობენ. საშიში ჩაცმულობითა და დეკორაციებით კი ავის სულების განდევნას ცდილობენ. სწორედ ავის სულების განსადევნად და შესაშინებლად ამერიკაში ჩამოსახლებულმა ირლანდიელებმა გოგრებზე დაიწყეს საშიში სახეების ამოჭრა. წლების წინ დაწყებული ტრადიციის გარეშე თანამედროვე ჰელოუინი უკვე წარმოუდგენელია. იცი რომ სკოლაში გოგრების შესახებ გვასწავლიან. ისინი შეიძლება ლურჯი, სტაფილოსფერი, წითელი ან თეთრები იყვნენ. ასეთ ბაზრობებზე ოჯახები როგორც წესი შვილებთან ერთად მოდიან. ბავშვები უფროსებს გოგრების არჩევაში ეხმარებიან, მაგრამ აქ გასართობის სხვა ბევრიცაა. ატრაქციონები, თამაშები და ოქროს მოპოვების მცდელობაც კი.
ყოველ წელს ასეთ ბაზრობებზე სამხრეთ კალიფორნიელი ფერმერები იმაში ეჯიბრებიან ერთმანეთს თუ ვინ უფრო დიდი გოგრა გაზარდა. ეს უზარმაზარი გოგრა 994 კილოგრამს იწონის და მისმა მფლობელმა ამ გიგანტის გაზრდისთვის $19,719 მოიგო. გიგანტურ გოგრებს ვერა, მაგრამ გოგრების ბაზრობაზე მოსულები სხვადასხვა ზომის, ფორმისა და ფერის გოგრას სახლში აუცილებლად წაიღებენ. 31 ოქტომბრის ღამეს ავისულების შესაშინებლად გოგრა ყველას დასჭირდება. დღეისათვის სულ ეს იყო თქვენ უყურებდით სტუდია ვაშინგტონს ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ პროექტს. ჩვენი გადაცემების ნახვა და სხვა საინტერესო სიახლეებისთვის თვალყურის დევნება შეგიძლიათ ჩვენს ვებგვერდზე www.amerikiskhma.com. აუცილებლად შემოგვიერთდით ჩვენი Facebook-ის, Instagram-ისა და Twitter-ის ოფიციალურ გვერდებზეც. მე მარია მუგრეხელიძე ვარ და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.